formally if he's to seek re-election. In London. დაგვლავს საქართველო დიასპორის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრი და სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი მთავრობის კანცელარიაში არა ოლიმპიური ფედერაციის ხელმძღვანელებს შეხვდნენ. შეხვედრაზე საუბარი დიასპორის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრის აპარატის მიერ მომზადებულ კანონს შეეხო, რომელიც უცხოში მცხოვრები თანამემამულეებსა და დიასპორულ ორგანიზაციებს ეხებათ. კანონის თანახმად დიასპორის წარმომადგენლებს ექნებათ სპეციალური თანამემამულის მოწმობა, რომლითაც საშუალება ექნებათ საქართველოს სახელით მიიღონ მონაწილეობა არა ოლიმპიურ სახეობათა სპორტულ ქართულ დიასპორაში მთელი მსოფლიოს მასშტაბით ძალიან ბევრ ქვეყანაში ძალიან კარგი, ბევრი ნიჭიერი სპორტსმენი არის, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნების სახელით გამოდიან და ჩვენ გვინდა მათ მიუცეთ საშუალება, ერთისმხრივ მათ მიუცეთ საშუალება, რომ ჩაერთონ და იყვნენ მაქსიმალურად ინტეგრირებული ქართულ სახელმწიფოსთან, ქართულ სპორტთან, ქართულ დღევანდელობასთან და მეორესმხრივ ეს მათი ჩართულობა იქნება ძალიან დიდი შენატანი ქართული სპორტისათვის. ჩვენი მოქალაქეები, ვინც საზღვარგარეთ ცხოვრობენ და აქვთ საზღვარგარეთ მოქალაქეობა, მათთვის გვინდა, რომ ამენაირი ფორმით ჩართული იყვნენ ქართულ საქმეში, ქართულ სპორტში და ამიტომ დიასპორის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი დაუკავშირდა საერთაშორისო ფედერაციას არაოლიმპიურ სახეობებში და მათგან მიიღო თანხმობა, რომ ეს ადამიანები იქნან დაშვებული სხვადასხვა საერთაშორისო ტურნირებში.